რეკლამის უფლება შეუზღუდა. Human Rights Watch-ის დასკვნით კი საქართველოში ნარკოპოლიტიკა კლავაც რეპრესიულია და ის უნდა შეიცვალოს. Დოკუმენტს ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია ბოლო ორი წლის განმავლობაში ამზადებდა და მასში მოხვდა როგორც დღეს არსებული გამოწვევები, ისე კონკრეტული რეკომენდაციები. დავით ვალიშვილი გაეცნო დასკვნას უფრო დეტალურად და პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, რას ასახელებს აღნიშნული ორგანიზაცია მთავარ გამოწვევად ამ მიმართულებით? Კვლევის ავტორებს მიაჩნიათ, რომ პოლიტიკა წარმადგენლობასთან ბრძოლაში პრიორიტეტს ანიჭებს სისხლის სამართალს და არა საზოგადოებრივ შრომაზე ორიენტირებულ მიდგომას. 67 გვერდიან დოკუმენტში ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ხელისუფლება ხშირად იყენებს სისხლის სამართლებრივ დევნას, რაც ხშირად მთავრდება ხანგრძლივი პატიმრობით და დიდი ჯარიმებით იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სხვისთვის არაფერი დაუშავებიათ და ფლობდნენ პირადი მოხმარებისთვის ნარკოტიკულ ნივთიერებას. პრობლემაც სახელდება დოზირების განსაზღვრაც და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს არასწორად მიაჩნიათ ხელისუფლების ის არგუმენტი, რომ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობას ლიბერალური მიდგომა ექნება ნარკომომხმარებლებთან მიმართებაში, შესაძლოა, რომ ამ ადამიანების რიცხვი ქვეყანაში საგრძნობლად გაიზარდოს. მოხსენებაში ნათქვამია, როგორ აისახება საქართველოში არსებული ნარკოპოლიტიკა ადამიანებზე. ეს პოლიტიკა არ ეხმარება მომხმარებლებს და პირიქით საზიანოა მათთვის. მომხმარებლები ციხეში ხვდებიან, რაც კიდევ უფრო სერიოზული ტრავმაა მათთვის. ასევე უწევთ საკმაოდ დიდი ჯარიმის გადახდა პირადი მოხმარების გამო. ამის შედეგია ის, რომ ოჯახები არიან ტრავმირებულები, იძულებულები არიან გადაიხადონ ჯარიმები და ხშირად კარგავენ სახლებს. და ამასთან ერთად პოლიცია ათასობით ადამიანს ნარკოლოგიურ ტესტებს ხშირად აბსოლუტურად უმიზეზოდ უტარებს. პირადი მოხმარებისთვის დასჯილი ადამიანები ხშირად კარგავენ სამსახურს. უნდა გვესმოდეს, რომ ეს ადამიანები საკუთარი თავის გარდა არავის მნებენ. ამიტომ ამ გარემოებების გათვალისწინებით ნარკოპოლიტიკა გადასახედია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რასაც ანგარიში აკეთებს, შეეხება იმას, რომ უნდა მოხდეს პირადი მოხმარების და მცირე ოდენობის ფლობის დეკრიმინალიზაცია. ყველა ტიპის ნარკოტიკი გულისხმობა მას, იმიტომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს ნარკოპოლიტიკის მიმართებაში, არის, რომ 75% ნარკოტიკული საშუალებების არ გააჩნია მცირე დოზა. არავითარი მტკიცებულება არ არსებობს ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას თუ სიმკაცრე შორის და მეორის მხრივ ნარკოტიკის მოხმარებლების რაოდენობას შორის. მთავარი პრობლემა, რაც დღეს ქვეყანას აქვს, არის ის, რომ დღევანდელი პოლიტიკა ვერ უზრუნველყოფს ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეული ზიანის შემცირებას და პრევენციას. ჩვენ გვაქვს არაერთი გამოცდილება შესწავლილი, როდესაც ლიბერალიზაციამ არათუ გამოიწვია მოხმარების რაოდენობის ზრდა, არამედ პირიქით მნიშვნელოვნად შეამცირა ის ზიანი, რაც თან ახლავს ნარკოტიკების მოხმარებას. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, კვლევის ავტორები ასევე ასახელებენ იმას, რომ ხშირად ხდება მოქალაქეებისთვის თავისუფლების უკანონო აღკვეთა, რაც მათ თითქმის გამოიხატება იმაში, რომ სამართალდამცველებს ხშირად გადახავთ მოქალაქეები ტესტირებაზე და საბოლოოდ ტესტირების პასუხი მოქალაქეების სასარგებლოდ ფიქსირდება. დავით ვალიშვილი საუბრობდა.